მე ხა ერთი ამბავი მინდა გითხრათ რა. ვიცი რომ შენ ამ ამბავზე იქნები აუცილებლად, ხო? კი. ხა, ესე იგი წელწადში ერთხელ, კი რა, წელწადში სამჯერ ხდება ძალიან საინტერესო გასტრონომიული, ასე ვთქვათ, შაბათი კვირა, დღე, ორი დღე და ამას ქვია გემო ფესტი, რომელიც ორი წლის წინ დაიწყო. და უკვე ძალიან პოპულარული გახდა და ადამიანები უკვე თვეებით ადრე ემზადებიან რომ მოხვდნენ გემო ფესტზე მესტიაში და ეხა კერძოდ კი ქუთაისში. იმერეთის გემო ფესტი არის გამორჩეული გემო ფესტი, რომელზედაც აი მიმეჩქარება ხოლმე ყოველთვის, იმიტომ ერთი ადამიანები არიან რომლებიც სტუმარ მასმინდლობისთვის არიან დაბადებულები და მეორე არის გემოები, რომელიც არსაც სხვაგან არ შეგხვდება ის გემოები და ის არომატები და ის სურნელი, რომელიც იმ დროს იქ ტრიალებს. და აქედან ვიყავით და ჩარშით ვიყავით. გახსოვთ შენ ჩალის ქუდით რომ იყავი, წარმოდგენილი. ხო, ჩაიში ვიყავით მანამდე საკრეფა და მე ჩართვაზე დავდეგ. გარეჩვეულებრივი დრო ვატარეთ ადგილობრივი კულინარები გამოცდილ შეფებთან ერთად. წინასწარ, როგორც ვახომ თქვა, რამდენიმე თვით ადრე იწყება მზადება, წინასწარ ემზადებიან გემო ფესტისთვის და აი ეს უკვე დახვეწილი, იმერული, თან ტრადიციული, თან ახლებურად მოწოდებული გემოები სტრიტ ფუდის სახით, ქართულად რა ქვია სტრიტ ფუდ? ქუჩის კვება. ქუჩის კვებაზე მორგებული, უკვე გამოაქვთ და გამოფენენ ხოლმე გემო ფესტზე და ნუ ეს ქუთაისური გარემოც და როგორც ვახომ თქვა, სტუმარ მასპინძლობ არაჩვეულებრივია და ჩამოდით მეტი რა ვთქვა. ხო, დან დამბევრი სხვაღონიძებას დაგეგმილია ქუთაისში, დღეიდან იწყება. ძალიან საინტერესო პარასკევია. დღესაც არის თუ ხარ? დღეს არა, დღეს არის შესამზადებელი ამბავი, ჩვენი მეგობარი ნოდარიკო ხუციშვილის კონცერტი არის ქუთაისში, მე ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო კლუბში არის ძალიან საინტერესო არტისტების ჯემ სეიშენი, ასე ვთქვათ, და ხვალიდან უკვე იწყება გემო ფესტი, რომელსაც ყველა ძალიან ველით და მე საიდუმლოსაც გეტყვი, ვინც ვერ მოახერხებთ წამოსვლას, ხვალ შუა დღეში მე არ ვიქნები და მარტო გოგოლები იქნებიან და მე დაავანონსებ დღეს ჩემ ჩართვას უკვე გემო ფესტიდან, სადაც უკვე დეტალურად განახებთ და გაგაცნობთ იმ ადამიანებს, ვინც ზრუნავს გემო ფესტის კარგ ფესტივალად ჩამოყალიბებაზე და რაც ყველაზე მთავარია, გაგაცნობთ იმ ადამიანებს, ვინც ამზადებს უგემრიელეს კერძს მენტორი შეფების, ასე ვთქვათ, თვალყურის დევნით. კი, მე კადრში ჩავივლე და ხელს დავიკინო. კი ბატონო, ანაც წარმოდგენილი იქნება.